როგორღაც მოусმინოთ უფალს და უფალი იყოს მთავარი სამუქი ჩვენში. საქართველოს გარეშე როგორ უნდა იცხოვრო კაცმა რა? როგორ ახარ ქართველი? თუ ერთმანეთთან შერიგება არ შეგიძლია, ჩვენ ხო ვაჟკაციერი ვართ რა. მერთმა დაგლოცოთ, მერთმა გაგახაროთ. პატარაა საქართველო და ძალიან ბევრი სიკეთის მიღება შეუძლია და მოდი ეხლა მტრებს ნუ გავახარებთ. შევრიგდეთ. თუ არა ჩვენ ქართველები მაინც გავიმარჯვებთ შეწევნით, დარჩებით შერცხვენილები რა, დანარჩენები. მერთმა დაგლოცოთ, მერთმა გაგახაროთ. ჩვენი წინათაობები, აი დოდო აბაშიძე და ისინი რომ ავიღოთ, იჩხუბებდნენ და დაждდებოდნენ, მერე მეგობრობას ეტყოდნენ ერთმანეთს და იმართებოდა ხინის სუფრა იმართებოდა და მერე ბოლომდე ერთმანეთს უჭერდნენ ხოლმე მხარს. აი მასწავლებელი მყავდა, ვხედავ ჩემს კლასელებს, ჯუანშერი გვიყვებოდა ხოლმე ჯურხაძე რა. როგორ გაიცნო დოდო აბაშიძე იჩხუბეს და სოფლიდან ჩამოსული ბიჭი იყო ესაც. იჩხუბეს და მერე დაჯდნენ და უდიდესი მეგობრები იყვნენ მერეც რა. უდიდესი მეგობრები იყვნენ. ჩვენს ბიჭო გვეყო რა ეს ჩხუბი და რაღაცა რა. ეხლა ახალგაზრდობაში ჩვენს უბანი არ იყოს ნაჩხუბარი არ ქონოდა, მაგრამ დღესაც რო ვხდებით მეგობრობთ და ისე ვართ რა.